ჩვენი მეგობარი რომელიც დიდი ხანია არ ყოფილა ჩვენთან, სულ რაღაც 4 დღეა ალბათ. ჩინური მეტაფიზიკის სპეციალისტი. დრო დადგა ჩინური მეტაფიზიკისა მეგული მიგრძნობს ახლა და ირინაზე უკეთ ამას ვერავინ ვერ შეძლებს ამ თემის გავრცობას. დღეს კონკრეტულად გვაინტერესებს როგორ უნდა მივაღწიოთ წარმატებას. კი. დღეს გვაინტერესებს ხვალიდან აღარ. ეს რომ მივახცევთ წარმატებას, ხვალიდან აღარ გვაინტერესებს წარმატება. აბა გისმენთ თქვენ არაზრუს რო არ ყოფილით, ამიტომ ხელს არ შეგიშლით, დაიწყეთ. აი 10 წუთს გაძლევთ. დილამშვიდობისა ხალხო, ძალიან მიხარია თქვენთან სტუმრობა როგორც ყოველთვის, მართლა დიდი ხანია არ ყოფილა, მაგრამ დავისვენეთ ცოტა, ხო? ზაფხულის არ დადეგები იყო. თქვენ გადაისვენეთ, ხო? კარგი. გასლაპარაკობთ, ერთად დავისვენეთ. ზაფხულის არ დადეგები იყო, მე ზღვაზე გავატარე. აი ესე ჩუმად გეტყვით, ჩუმად. ჩუმად, არავის არ ვეტყვით ჩვენ. არავის არ ვეტყვით, არა. აკრასაც. წარმატებას რაც ეხება, დღეს ცოტა კონკრეტული თემა ავირჩიე. მე მინდა რომ გამოსადეგი იყოს კიდევაც და ეფექტური და საგნობრივი. მიყვარს ისეთი რაღაცა, რომ აქედან რო გავდივარ და მაყურებელი რო გვიყურებს, ასე ვთქვათ, შეუძლია ამისი გამოყენება და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ კარგი შედეგის მომტანი იქნება დღევანდელი ჩვენი ეთერი. ანუ წარმატება არა მარტო როგორც ცხოვრებაში წარმატებული ადამიანის, ცოტა კონკრეტულად რო ავიღოთ, სწავლა-განათლებაზე გვექნება დღეს საუბარი. რატომ და იმიტომ რომ დავბრუნდით ისევ და ისევ დავუბრუნდით სექტემბერს, 1 სექტემბერს რა ხდება, ნუ ჩვენთან 1-ს არა ჩვენ პირველი მახსოვს რა მნიშვნელობა სკოლა, ინსტიტუტი, კი ბატონო, ასპირანტურა, დოქტორანტურა, მოკლედ სწავლა განათლებასთან ეხება. გადაიტანოთ 1 ოქტომბერს არ შეიძლება საერთოდ გადაიტანოთ რა. საერთოდ გადაიტანოთ. მომავალი განათლების მინისტრი განცხადებას აუცილებს. და ეს ხუმრობით, მაგრამ წელს კი არა ყოველთვის რო ვუყურებ, აი პირველ კლასში ვინც მიდის, ან აბიტურიენტი ვინც არის, რომ პირველად ასე ვთქვათ ეჯახება ამ ენერგიას და რა დრო ჭირდება მაინც იმისთვის, რომ ცოტა ადაპტირება გაიაროს და შესაბამისად უკვე ჩაჯდეს კალაპოტში. დღევანდელი ეთერი ისევ და ისევ გავიმეორებ, რომ სწავლა განათლებაზე არის და მინდა ესეთი სამმაგი კომბო გამომივიდა ჩინური მეტაფიზიკიდან, ანუ მეტაფიზიკური სამმაგი კომბო. აი ესეთი რაღაცა გავაერთიანე, ძალიან მარტივი ენით მინდა ავუხსნა ჩემ თავს პირველ რიგში და შემდგომ უკვე თქვენს გაგიზიაროთ, რომ კონკრეტულად მიმართულება პირველი სამმაგი ხო ვთქვით, იქიდან 3 შემადგენელი ნაწილი, ანუ 3 ასპექტში მინდა განვიხილო ეგ ამბავი. პირველი არის ფენშუი, ანუ კონკრეტულად სად უნდა დავდგათ ჩვენი სამუშაო მაგიდა, ან ბავშვის სამუშაო მაგიდა, მოკლედ ის ადგილი, სადაც ჩვენ ვზივართ, ვმუშაობთ და გვინდა რომ ვისწავლოთ რაღაცა ახალი, ვსწავლობთ კიდევაც, ზუსტად რა ადგილას უნდა დავდგათ და როდის, დღეს წინასწარ გეტყვით და რა ადგილას, კონკრეტული ადგილი აუცილებლად და ეგ პერიოდი, რომელსაც დღეს განვიხილავთ, გრძელდება 8 ოქტომბრამდე. მიჩვეულები ხო ვართ, რომ ჩვენი სექტემბერი მთავრდება 8 ოქტომბერს და არა 1 ოქტომბერს, ასე ვთქვათ. კი, მიჩვეულები ვართ. კი, ნამდვილად და ამ პერიოდში მაგას მერე გეტყვით. კარგი. მეორე ასპექტი განვიხილოთ, მეორე ასპექტი უკვე არის ეგრეთ წოდებული ბაძიდან აღებული ელემენტი და აქაც ძალიან კონკრეტულად მინდა ვიმოქმედო, თუ პირველ ასპექტში ჩვენ გადავდგით და სწორ ადგილას დავდგით ჩვენი სამუშაო მაგიდა, მეორე ასპექტი არის დაფუძნებული ადამიანის ინდივიდუალური დაბადების რუკის მონაცემებზე. ანუ აქ საუბარი არის კონკრეტულად რომელ დღეს, რომელ შუალედში დავწეროთ ეს ჩვენი რაღაცა დასაწერი თუ არის, გავაგზავნოთ სამუშაო, მივიდეთ დეკანატში, ან კონკრეტული ქმედება, როცა გვაქვს გასაკეთებელი, კონკრეტული დრო ავიღოთ და დროის მონაკვეთი, თარიღი და დროის მონაკვეთი. და მესამე ამაზეც გეტყვით კონკრეტულად, ანუ როდის შეგვიძლია გავაკეთოთ სექტემბერში და რანაირად. და მესამე ასპექტი არის ისევ ჩინური მეტაფიზიკის მიმართულებიდან, რომელიც მე ძალიან მიყვარს და არის ციმენდუნძე, ანუ ეგ ვიცით რომ ომის ციმენდუნზია. კი ბატონო, მოკლედ ხელოვნისა ომის სტრატეგიის და ტაქტიკის ხელოვნება ეს, მაგრამ დღესდღეობით კი ადაპტირებულია, იმიტომ რომ დღევანდელი ეს ამბავი უკვე ადაპტირებულია და სახლიდან რო გავდივარ, ეს იმისთვის არის გაკეთებული, რომ მაქსიმალური ეფექტი და მაქსიმალური შედეგი მივაღწიოთ ჩვენ საქმეებში. და აქ რას ვაკეთებთ? აქაც დავასახელებ 2 კონკრეტულ თარიღს და აქ საუბარი მაქვს აქტივაციებზე, ანუ იმ ქმედებაზე, რომლის შედეგად ადამიანს შეუძლია მოიზიდოს უფრო მარტივად ის შედეგი, რომელიც მას სურს.
ამასაც ვიტყვი როგორ და რანაირად უნდა გავაკეთოთ. ეხლა თქვენ მითხარით გადავიდე და გავშალოთ. კი, უნდა გავშალოთ, არ გიშლით. გაშალეთ რაც შეიძლება. სუფრის გასლა მერჩივნა, მაგრამ არა უშავს ეგრე სუფრის გასლა გონდა ჩვენ დატვირთულად წინა დღეებში, ასე რომ ესე იგი პირველი მიმართულება რაზეც ვისაუბრეთ და არის ფენშუი და კონკრეტულად სად უნდა გადავდგათ ჩვენი სამუშაო მაგიდა. დიდისთვის თუ პატარისთვის არ აქვს მაგას მნიშვნელობა. მთავარია ის, რომ ჩვენ გვაინტერესებს აკადემიური წარმატება. და კონკრეტულად ამ თვეში, სექტემბერში 8 ოქტომბრის ჩათვლით ეს ჩვენი სამუშაო მაგიდა უნდა იდგეს სამხრეთ დასავლეთში. ძალიან მარტივად ვიცით, რომ ვიღებთ კომპასიდან, ბინის ან სახლის ცენტრიდან ვიღებთ ამ გრადუსებს და დიდია 45 გრადუსია და არ შეგვეშლება არანაირად და სამხრეთ დასავლეთში უნდა გადავდგათ და გადავიტანოთ თუ არ არის მან განთავსებული სამუშაო მაგიდა. ეხლა კითხვა როდის? ძალიან კარგად დაემთხვა დღევანდელ დღეს, თარიღი არის გადასარევი და თვითონ დღის ენერგეტიკა არის ისეთი, რომ ყველა დახურული კარი იხსნება და იღება. ანუ ეს რა თქმა უნდა სიმბოლურია და მასში საგნობრივ ასპექტში ნიშნავს იმას, რომ თუ რაღაცა არ გამოგვდიოდა, რაღაცის გაკეთება გვინდოდა, ვერ ხვდებოდით ადამიანს, არ იყო ქალაქში ან არ გამოდიოდა საქმე, დღეს გვეძლევა იმის შანსი, რომ კიდევ ერთხელ დავუბრუნდეთ ამ საკითხს და აუცილებლად გამოგვივა. ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი შანსია იმისა, რომ ის დაკეტილი კარი გაიღება აუცილებლად. ეს არის პირველი ასპექტი და ეხლა წარმოვიდგინოთ, რომ აგერ ჩვენი სამუშაო ადგილი, ანუ ფიზიკური, ასე ვთქვათ, არეალი მოწყობილია იმისთვის, რომ დავჯდეთ ვისწავლოთ რაღაცა, გავაკეთოთ და მივახციოთ აკადემიურ წარმატებას. მეორე მიმართულება არის ბაძი და ეს არის ეგრეთ წოდებული აკადემიკოსის ენერგია. ესე უძახიან ამ ენერგიას. დიკი ბატონო, ძალიან საინტერესო რაღაცა და ამის ტაბულას თუ ეხლა ვერ ვასწრებთ, მე ავტვირთავ აუცილებლად Facebook-ზეც და Instagram-ზეც. უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ თითო ადამიანს თავისი დაბადების რუკიდან გამომდინარე ყავს თავისი ეს ენერგიის მფარველი. ანუ აკადემიურ წარმატებაზე მაქვს საუბარი და ამ ენერგიას ქვია აკადემიური წარმატების, ანუ აკადემიკოსი. ასე ქვია მაგას. მაგალითად, თუ ადამიანი არის დაბადებული და მისი ელემენტი არის ხე, იანი, მისია ესეთი აკადემიური მფარველი იქნება გველის წელს დაბადებული ადამიანი, ან წელს, ან დღეს. ეს მეორე ასპექტი და მესამე ასპექტი არის ეგრეთ წოდებული ციმენდუნჯას და აქვე იცით რა მინდა გითხრა, ძალიან საინტერესო რაღაცა გავაკეთე. სწავლა განათლებას ეხება და ვიფიქრე, ძალიან ბევრი არის მოთხოვნა კონსულტაციებში, რომ ირინა, აი ბავშვს როგორ ვუშველო, მაგალითად რა მიმართულებით წავიყვანო, რომელი საგანი უფრო ისეთი იქნება მისთვის, განსაკუთრებით უკვე აბიტურიენტ, ძალიან საინტერესო და გავაკეთე ორი რაღაცა. სპეციალურად აბიტურიენტებისთვის და სკოლის მოსწავლეებისთვის, ბავშვებისთვის, ნუ ასაკს არ აქვს მნიშვნელობა, იმ ადამიანებისთვის, ვინც თავის თავს ეძებს, გავაკეთე ეგეთი ორი პროდუქტი. პირველი არის თვის კალენდარი, აქტივაციების თვის კალენდარი. მან დაახლოებით 8-9 აქტივაცია გამოდის ერთი თვის მანძილზე და ზუსტად ორიენტირებულია იმაზე, თუ როგორ უნდა მიაღწიოს ადამიანმა აკადემიურ იმას წარმატებას. კონკრეტულად ჩაშლილი იქნება. და მეორე პროდუქტი ეს ყველაზე მოთხოვნადი რაც კი არის, რომ ვთქვი, რომ საკონსულტაციო თემა ის არის, რომ რა მიმართულებით წავიყვანო ბავშვი, გავაკეთე ძალიან გავამარტივე და გავაკეთე კონკრეტულად კონსულტაციები ბავშვებზე ორიენტირებული, რა დარგში უფრო იპოვის თავის თავს და იქნება წარმატებული. თქვენ სიზარმაცის დონეს თუ ითვალისწინებთ, აუცილებლად. თავარი პრობლემა ეგ არის ხოლმე ძირითადად. ვერ დაიჯერებ. მონდომეებაზეც, ანუ ეს არის იმაზე საუბარი, თუ მონდომებული ადამიანი თუ ამის გამომუშავება შეიძლება ამ. ნახეთ, მუშაობა შეიძლება და აუცილებელია. თქვენ რაც მკითხეთ, ორ ნაწილად უნდა დავყო, იმიტომ რომ ორი პასუხი არის ამ კითხვაზე. პირველი, რომ დიახ, ეს აქტივაციები და ეს ყველაფერი ორიენტირებული იმ ადამიანზე, რომელსაც აქვს უკვე მონდომე, უნდა სურვილი აქვს. სურვილი თუ არა აქვს და აი ამ დივანს არ ცდება მაგალითად ან ჰორიზონტალურ პოზაში, ასე ვთქვათ, მაგასთან უკვე სხვა გვარი მუშაობა არის საჭირო. ესე იგი, შემდეგი თემა ეგ იქნება თქვენი სტუმრობის. თუ ეს საინტერესოა, რეალურად მართლა ეგრეა, იმიტომ რომ ეს უამრავი ტექნოლოგიური დივაისი, ასე ვთქვათ, აპლიკაცია, ეს ხელოვნური ინტელექტი ძალიან გვაზარმაცებს. აი ძალიან. აი მაგას ვამბობ, ყველაფერზე. სიზარმაცე კიდე ერთი
ერთია და პროკრასტინაციას უძახიან მაგას კიდე მეორეა. ეს ის მომენტია, როცა მე ვფიქრობ, რომ მე მეზარება და ვითომ მაგას ვაბრალებ და არ ვაკეთებ და სინამდვილეში ცოტა სიღრმეში რო ჩავიდე, პროკრასტინაციაზეც უნდა ვილაპარაკო. არ მაინტერესებს და ან არ ვხედავ, რომ შემოსავლიანი და შედეგიანი იქნება ჩემთვის და მაგიტომ არ ვაკეთებ.